ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობა ერთით გაიზარდა. პაციენტი წყალტუბოს საკარანტინო ზონიდან გადაიყვანეს. ეთნიკურად აზერბაიჯანელ 68 წლის მამაკაც, რომელიც საქართველოს მოქალაქეა, მოგზაურობის ისტორია აქვს. ინფექციური საავადმყოფოს მთავარი ექიმის თეიმურაზ ნადირაძის განცხადებით, პაციენტის შემთხვევაში მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ქუთაისის ინფექციურ კლინიკაში კორონავირუსის დიაგნოზით სულ 84 პაციენტი მკურნალობდა, მათგან 41-მა ვირუსი უკვე დაამარცხა. ყავს ახალი პაციენტი, შუა სახლს გადაცილებული მამაკაცი, ეროვნებით აზერბაიჯანელია, საქართველოს მოქალაქე, გურჯაანის რაიონის ერთ-ერთ სოფელში ცხოვრობს. იმყოფებოდა აზერბაიჯანში გარკვეული პერიოდით, შემდეგ გამოკვეთა საზღვარი და სხვა მგზავრებთან ერთად მოხვდა წყალტუბოს საკარანტინო ზონაში. იქ გამოვლინდა COVID ინფექციისთვის დამახასიათებელი ნიშნები, გამოყვანილი იქნა ჩხობადის სახელობის ცხელების ცენტრში და დადგინდა COVID-19. გამოყვანილი იქნა ჩვენს კლინიკაში, შეიძლება ითქვას, მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, გადის შესაბამის მკურნალობას. სულ კლინიკაში ვიწევს 3 COVID ინფიცირებული პაციენტი. ერთის იგეგმება დაახლოებით 3 დღეში უწევს ამ 3-დან 1-ს ტესტირება. და სამი მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი.